ესე იგი, მაინც გადავწყვიტეთ, რომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ესე იგი, ეხლა ვემზადებით აი ამ ჩვენი პროექტისათვის, რომელსაც ქვია მეტისტემი სკოლებში. შესაბამისად, არაფორმალური შეხვედრა იმიტომ ქვია, რომ ვინც ამ Facebook ჯგუფიდან ჩვენ ამ Teams-ის ჯგუფში შემოვიდნენ, მათთვის ცხადდება ეხლა ეს შეხვედრა და მომავალი კვირიდან უკვე Teams-ის ჯგუფები შეიქმნება. ჩვენ უკვე ვამუშავებთ, ესე იგი 540 ადამიანი არის ეხლა დარეგისტრირებული ამ პროექტში. ჩვენ ვამუშავებთ და პირველი შეხვედრები გვექნება საგნობრივ ჯგუფებში. მე აი კიდე ერთხელ მინდა რომ გაჩვენოთ ერთი წუთით გადავალ ეხლა გაზიარებაზე. აი ჩემ ფანჯერას გავაზიარებ, ეს უკავდელი იქნება. ნახეთ. აი ეს არის ჩვენი სარეგისტრაციო ფორმა. მგონი გამოჩნდა, ხო? და თქვენ ხედავთ აი საგნების გადანაწილებას. აქ ეხა ამ შემთხვევაში ცოტა გვიან ჩავთეთ, მაგრამ ეხა ჩვენ მონაცემებიდან ვანგარიშობთ, ამიტომ აქ ეხა მხოლოდ 200 სკოლის მონაცემი გვაქვს ეხა ეკრანზე, მაგრამ ესეთივე იქნება გადანაწილებული 551 ადამიანი არის, შეხედეთ. და თქვენ ხედავთ, ესე იგი, ანუ რა ჯგუფები იქნება, ხო? იქნება ფიზიკა, ბიოლოგია, ასე ქიმია, დაწყებითისთვის სპეციფიკური პროექტები, IT ტექნოლოგიები, გეოგრაფიისთვისაც შევქმნით ჯგუფს, ძალიან საინტერესო ჯგუფია. იმედი გვაქვს, რომ მათემატიკაში გამოგვივა, მათემატიკა ძალიან საინტერესო არის. რა თქმა უნდა, ყველა ეს პროექტის თემი არის, მაგრამ აი რაღაცა საგნობრივ ხარი გვინდა რომ წამოვწიოთ. აი ხელოვნების სურველებიც ყავს, კი ბატონო, და ყავს დანარჩენი. ისა, მაია შეხვედრა დაიწყო. ესე იგი, ნახეთ, ეხლა დანარჩენი არის ძალიან საინტერესო. აი დანარჩენში დღეს სტატისტიკას რო ამუშავებდით, ხო? იქ არიან მაგალითად უცხოენის მასწავლებლები. აი მინდა გითხრათ, რომ მათთვისაც შევქმნით ჯგუფს. არიან ქართულის მასწავლებლები, სამოქალაქო განათლების მასწავლებლები. ანუ პროექტები, ვინაიდან ჩვენ ეხლა ამ შემთხვევაში არა ვართ არაფრით შეზღუდული, რაღაცნაირად ყველასთან აი შევეცდებით, რომ დავარწმუნოთ და შევთავაზოთ, იმიტომ რომ ისევ იგივე რჩება, აი ნახეთ გაჩვენებთ კიდე შემდეგ თემას. 54%-მდე გაიზარდა მსურველები მასწავლებლების, აი ნახეთ დარეგისტრირებული მასწავლებლების, ესე იგი 293 მასწავლებელი 540-დან იძახის, რომ მოდით აი იქნება რაღაცა შემოგთავაზოთ. ჩვენ კი არ მოვძებდით, ანუ ვიცით უკვე რა პროექტებს გავაკეთებთ, არამედ აი შევხედავთ ჯერ პროექტებს. ამიტომ აი ამათთვისაც ჩვენ ვემზადებით, ხო? ასე რომ საგნების თვალსაზრისით ჩვენ გვექნება ყველა, აი რაც მე ხა ყველაზე თვალში მოხვდა ისეთი თითქოს და უცნაური შეხამება, ხო, STEM-ის და საგნობრივი ჯგუფის. საგნის უბრალოდ ხა მე საგნობრივ ჯგუფში რაღაცებმა არასწორად გაიგეს, აი ეროვნული სასწავლო გეგმის, არა, საგნის გარშემო ასე ვთქვი ჯგუფი. რაღაცა პარამეტრი თქო უნდა დავანაწილოთ ეხლა, ხო, რომ ცალ-ცალკე შევხვდეთ ხა. ყველას 500 ერთად არ შევხვდებით რა. ჯგუფებს ისე გავაკეთებთ, რომ შიგნით გარკვეული ზომიერი რაოდენობა იყოს ადამიანების, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ აი ხა როგორ ჩვენ ხვდებით Teams-ის ჯგუფში, ხო? Teams-ი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, აი მაგალითად ჩვენ ჯგუფში თუ შევალთო, აი ეს ხო არის ჩვენ ჯგუფი. აი მაინც აქ ესე დავუთმოთ რა, აი ხა აი ესეთი რაღაცა ჯგუფი რო ჩდება, აგერ არის გასაზიარებელი დოკუმენტების საშუალება, ხო, ესე იგი რაღაცები აიტვირთოს, როცა ადამიანები მუშაობენ. მერე შეხვედრები, აგერ ჩანაწერები გაკეთდეს, აგერ ჩვენთან არის ჩანაწერები და შეიძლება ესე იგი მის გაკეთდეს უკაცრავად ეს სხვა ჯგუფ შევედი. აი ეს არის ჩვენი ჯგუფი, ხო? მერე ჩემო ბატონო დაფაზე თუ რაღაცას დადებ ამ პრეზენტაციას ან რაღაცას ისეთ ყველასათვის აი ხელმისაწვდომი რჩება, მაგალითად აი პრეზენტაციები და ასე შემდეგ. ასე რომ დისტანციურად ყველასთან ვიმუშავებთ, ესე იგი ესე. ეხლა ესეთი ეტაპი არის. ასე რომ აი ქართული ჯგუფი ვიცი რომ გვექნება, ქართულის მასწავლებლების გამოწვევა არის, უცხოენის ინგლისურის მასწავლებლები აქტიურობენ და სამოქალაქო განათლების მასწავლებლები. ხო და ეხლა რა არის კიდე მეორე ელემენტი, რომელიც ასევე მინდა რომ აი გაჩვენოთ. შეხედეთ რას ითხოვენ. ჩვენი ისინი კაცრავად რას ითხოვდნენ. შეხედეთ აი ესეც მინდა რომ გაჩვენოთ. მაგალითად არის საკმაოდ მნიშვნელოვანი მსურველები,
აი აქ, ნახეთ. პირისპირი შეხვედრების. 119 ადამიანი არის. ეს არის პირისპირი შეხვედრები, მაშინ რა ქვია, ჩვენ ლაბორატორიაში თბილისში. ესენი აუცილებლად ჩატარდება. ასევე ძალიან მიხარია, რომ აი რეგიონებში, მაგალითად 53 ადამიანმა გამოხატა. აქ ცოტა ესეთი პრობლემური არის. თუ გუნდები გარკვეულ რეგიონებში გამოგვივიდა, ხო? რაღაც ერთი კაციანი ჯგუფი და რაღაც ესე თუ შედგა, ესე იგი ჩვენ აუცილებლად ჩავალთ. აი ტრენინგები რეგიონებში, ნუ ფაქტიურად თემას თუ გავაერთიანებთ სამუშაო შეხვედრას. ტრენინგებზე მინდოდა მეთქვა, აი ჩვენ აი არაფორმალურ ჯგუფში, რომ ტრენინგებში იგულისხმება, რომ შეიძლება ვიღაცას მოუნდეს ჩვენ გვაქვს ტრენინგ მოდულები, რომელიც ჯერ ახლა არ მუშაობთ, მაგალითად 2დღიანი ტრენინგი, ხო? ან 3დღიანი ტრენინგი. ესეთი მოდულები არის. აი რა ვიცი, ესეთი ჯგუფი თუ გამოჩნდება, მათთანაც ასე ვთქვათ, ვიმუშავებთ რა, ასე ვთქვათ, ვიმუშავებთ. ხო. ასე აი ეხლა ვართ ამ ეტაპზე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი მიზანი ესეთი არის, რომ ვისაუბროთ ეს STEM სწავლება რა არის და როგორ არის, რა ტიპის პროექტები არის განვიხილოთ, ხო, აი თქო სამაგალითოდ და სადღაც სასწავლო წლის ბოლოსათვის აი ამ 500 მონაწილიდან, არ ვიცი, ძალიან გამიხარდება 500 ვერო იყოს, მაგრამ ახევარიც კი ან 2/3 თუ გადმოგვიგზავნის გადაწყვეტილება საკუთარ მოსწავლეებთან ერთად, რომ აი ჩვენ გადავწყვიტეთ და ამ პროექტს ვაკეთებთ სექტემბერი-ოქტომბერში, ხო? ძალიან გაგვიხარდება. ასე რომ აი ხა ამ ეტაპზე ინფორმაციის თვალსაზრისით ესეთ, ესე იგი, ეს ადგილზე ვართ. რო რაღაც აი გაჩვენებთ, აი ხა ეს არის მაგალითად ჩემი საქაღალდე, აი სიტყვაზე მაგალითად, ხო აი ბიოლოგიაში პროექტები. ხა ამას სისტემატიზაცია უნდა, მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ აგერ ჩვენ გვაქვს 35 ტიპის ეს გამეორებადი დოკუმენტები არის, 3 უნდა გამოვაკლო, 32 პროექტი არის, რომელსაც შევესწრებით, რომ შევთავაზოთ ბიოლოგიის მასწავლებლებს რა. და აქედან ესე იგი ადამიანი ამოარჩევს მისთვის, აი ეგულისხმება, რომ აი ეს პაკეტები შეიქმნება საგნების მიხედვით, ხო? აი ფიზიკაში არის რაღაცა, ხო, აი ქიმიაში ასევე. აი ქიმიაში 15 პროექტი გვაქვს მაგალითად ამ ეტაპზე. მაგრამ ეს კიდე ასე ვთქვათ გაიზრდება. ეს თუ ირჩევს ადამიანი და თუ თავისი აქვს რაღაცა იდეა, ხომ თლად ესე იგი გასახარი არის. რა თქმა უნდა, შეიძლება საკუთარი პროექტით შემოვიდეს, ხო? აი ამ ეტაპზე ვართ დღეს და ამიტომ მოკლედ შვალედური ამ ინფორმაციით გადავწყვიტეთ შემოსვლა და იქით აკვირას რომ გულისხმობ, ახლა ვიგეწვით აი კალენდარში ჩავიხედავთ, ესე იგი 18 ორშაბათია, ანუ აი უკვე 19-ისათვის ჩავნიშნავთ. კვირაში ვფიქრობთ, რომ სადღაც 2 ვებინარი ჩავატაროთ. და ესე გავუყვებით, ესე იგი, სასწავლო წლის ბოლომდე. სადღაც ალბათ ივნისისთვის ბოლომდეც კი. ნუ, ის იქნება მსურველი. აი ეს რაღაცა მე ამ შესავალით დავიწყე და ეხლა თქვენ თუ გაქვთ შეკითხვები აი ამ პროექტთან დაკავშირებით, პროექტ კონკურსთან დაკავშირებით, დიდი სიამოვნებით გაგცემთ პასუხებს. გისმენთ თამარ? გაბატონ თამარ, გისმენთ? მოგესალმებით. მე პირველ შეხვედრაზე, ამ საინფორმაციო შეხვედრაზე არ ვიყავი, სიმართლე გითხრათ და დავრეკითხებდი, მაგრამ ეხლა მაინტერესებს, როგორც იყო თქვათ 2 წლის წინ, თქვენ რომ პროგრამები გამოგვიგზავნეთ, პროექტები გამოგვიგზავნეთ და ავირჩიეთ სკოლამ რამდენიმე პროექტი და გადმოგზავნეთ, ჭხით კედელა 2-ის კონკურსი რომ იყო, მაგ სტილის იქნება? შეხედათ, ცოტა სხვანაირი იქნება. აი ნახეთ როგორ არის. ესე იგი, თქვენ საგანჯო შემახსენოთ? ფიზიკა. ხო, აი მაგალითად თქვენ შემდეგი კვირისათვის მოგიწევენ ფიზიკოსების ჯგუფში პირობითად რო ვთქვათ, ეს პირველადი ჯგუფი ეს იქნება. პირველად იმიტომ ვიძახი, რომ მე ეს ჯგუფები პროექტების მიხედვით შეიძლება რომ გადაჯგუფდეს. ესე იგი, თიმში მოგიწევთ დისტანციურ შეხვედრაზე ფიზიკის მასწავლებლებს, ხო? გაგაცნობთ და ამ თიმში ჩვენ განვათავსებთ მაგალითად რახან ნახევარი მაინც მასწავლებელი ითხოვს რომ შემოგთავაზეთ გარკვეული პროექტებიო რომ აი ჩვენ ავირჩიოთ რას გავაკეთებთო ამ პროექტების გარკვეულ ნუსხას შეხვედრაზე გავივლით თუნდაც 1-2 სამაგალითო პროექტს ანუ რას გულისხმობთ როგორ კეთდება და დაველოდებით თქვენი და აი თქვენი კლასის იქნება თუ ბავშვების გუნდის ყველა ხო სხვადასხვანაირად იღებს ამაში მონაწილეობას გადაწყვეტილებას როდესაც თქვენ გადმოგვიგზავნით პროექტის სახელს ხო
და გვეტყვით, რომ აი ამ თემის ფარგლებში ჩვენ ამ პროექტზე ვიმუშავებთ. შესაბამისად ეს დაფიქსირდება როგორც თქვენი ბავშვების მიერ და თქვენი კურაციით და ესე იგი არჩეული პროექტი და თუ ჩვენი დახმარება არ დაგჭირდებათ რესურსი რაღაცა სამწუხაროდ ჩვენ ვერ შეგიძენთ, მაგრამ კი რაღაცა დაგეხმაროთ ჩვენაში მაგალითად ხო სად მოიძიება რაღაცა ან რაღაცა პრობლემებს გადაჭრაში ჩვენ ესე იგი შეგახსენებთ სულ ყველას და ისევ არ დადაგების შემდეგ სექტემბრიდან ისევ ყველა შევეხმიანებით და ეხლა უკვე ჯგუფები გადაეწყობა პროექტების მიხედვით, სიტყვაზე რაღაცა თქვენ რაღაც პროექტი აირჩიეთ, ხო? და ის მსგავსი, იმიტომ თემატიკის მიხედვით იქნება, პროექტები გასაგებია, სხვა სახელები იქნება. თქვენ ნახეთ, რომ შერჩეული თემები იყო და რაღაცა პირობითად ვიძახი, თქვენი ფიზიკა არის, რა ვიცი, ასტრონომიის რაღაცა თემატიკაზე. პირობითად ვიძახი, ხო? შესაბამისად, აი აქ უკვე ჩვენ დაგიდგებით გვერდში, მამდენადაც თქვენ დაგჭირდება ჩვენი დახმარება. რაღაცა კოდის შექმნაში არის პრობლემა, დაგეხმარებით ამ ხრივ. რაღაცა ტიპის რაღაცა არ იმუშავებს, ან არ ვიცი, შეიძლება ბავშვებს მოუნდეთ, მაგალითად, რომ ჩვენთან მოვიდნენ ლაბორატორიაში და უშუალოდ გვაჩვენონ, რომ აი ნახეთ რაღაცა არ გამოდის. ჩვენ აბსოლუტურად ამ ტიპის დახმარებას, ანუ ჩვენ ვიქნებით თქვენ გვერდზე მდგომები, ანუ ეს არ იქნება ისეთი კონკურსი, რომ აბა ეხა თვითონ გააკეთებენ თუ ვერ გააკეთებენ და ჩვენ გვერდიდან შევხედავთ. არა. მიზანი ჩვენთვის ეს შეჯიბრი არ არის. ეხლა პირობითი შეჯიბრის აწავა რა. როდესაც ეს პროექტები შესრულდება და რამდენიც შესრულდება, ჩვენ ორ რეგიონალურ და ერთ თბილისის ეგრეთ წოდებულ STEM პროექტების გამოფენას მოვაწყოთ. აი თქვენ რომ მობრძანდებით გამოფენაზე, აი იქ ჟიურის მსგავსი ჯგუფი იქნება, რომელიც ჩამოელის და ყველა პროექტის ბავშვებს გაესაუბრება რა. პროექტის შესახებ, როგორ გაკეთდა, რანაირად გაკეთდა, გარკვეული კითხვები ალბათ იქნება იგივე ამ პროექტში გამოყენებული რაღაც აკადემიური ცოდნის შესახებ. მოკლედ, ერთი არის რომ ბავშვები ამ გამოფენაზე ვინც გააკეთებს, ყველამ გვინდა რომ მიიღოს მონაწილეობა და მეორე არის რომ უკვე გამოფენაზე შევეცდებით რომ გამოვარჩიოთ რაღაცით გამორჩეული პროექტები. აი უკვე მათი მასწავლებელი ავტორები და ბავშვები მონაწილეები, ხო? გვინდა რომ საახალწლოდ იქნება ესეთი მასწავლებლის საუკეთესო პრაქტიკის კონფერენციები. იცით, საქართველოში ტარდება ხოლმე თითქმის ყოველ წელიწად სხვადასხვა საგანში, სხვა მიმართულებაში. მაგრამ ეს იქნება საუკეთესო პრაქტიკის გამოცდილების გაზიარება STEM სწავლებას პრინციპების დანერგვასთან დაკავშირებით. ეს იქნება უკვე მესამე ეტაპი, ასე ვთქვათ, ფინალური ეტაპი. ანუ თქვენ ნახეთ, რომ წინა ჩვენი ორი იყო კონკურსის ტიპის უფრო და ამავე დროს ჩვენ ლოიალურად უდგებოდით, იმიტომ რომ არ გვინდოდა რომ ვიღაცას ეთქვა, რომ აუ მე ვიღაცა იქ ძლიერებთან ვერ წავალ და არ მივიღებ მონაწილეობას პირიქით. გამოფენაზე ყველა პროექტს მოვიწევთ ჩვენ. აი სულ პირველად რომ სკოლამ, რა ვიცი, მე შუქნიშანი გააკეთოს, პირობითად ვიცახი, ხა მაინც ელექტროინჟინერია მაქვს, ან და მაგალითად ენდემური მცენარეები იკვლიოს თავის სოფლის გარშემო. აი მისი პროექტით მოვა, ასე ვთქვათ, ჩვენთან. იმიტომ რომ რისთვის არის ეს ყველაფერი წამოწყებული, ეხლა ზოგად მიზანს ვიტყვი, შეხედეთ ცოტა გვაქვს. შეხედეთ ცოტა გვაქვს მაგალითები STEM პროექტების რა. ზოგადად საბუნებისმეტყველო მიმართულება ძალიან მოიკოჭლებს. ხო, ასე რომ აი მოკლედ ესე დაგიხასიათებთ რა ამას სულ ყველაფერს და ისევ გეუბნებით რომ ეს არაფორმალური შეხვედრა არის, იმიტომ რომ ყოველ ხუთშაბათობით იყო ვებინარები და ჩვენ თქვით რომ არ დღეს არ ჩავაგდებთ, რომ ყველა მიეჭვეს, აი ხუთშაბათ დღეს როგორც რადიოში გადაცემა ისე გავახომე ეს ყოველთვის. მაგრამ იქითა კვირიდან აი დაწყებული 19 მაისიდან, ხო, 19 მაისს პირველი ვებინარი იქნება, ხო? უკვე წავა ლაპარაკი კონკრეტული. რა, როგორ, რანაირად. სხვათა შორის ამ შეხვედრებზე თუ ბავშვებიც ვიდეოს საშუალებით დავიკავშირდებიან, რომ მათაც დაგვისვა რაღაცა კითხვები, ხო? ვინც ფიქრობენ, რომ ამაში მიიღო მონაწილეობა, ჩვენ გავგიხარდებენ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მასწავლებლს და მოსწავლეს ერთმანეთსაგან არ განვასხვავებთ. ვიღაცა მომწერა, რომ აქაც ჩააგდეთ სარეგისტრაციო ლინკიო. კი ბატონო, აქაც ჩავაგდებ ეხლა. ზოგადად Facebook-ზე არის და მასწავლებელთა სახლის ვებგვერდზე არის, მაგრამ ეხავე ჩავაგდებ აქაც. ხო, ხალბატონო თამარ, აი რა ვიცი, გუპასუხე თქვენ შეკითხვას. დიახ, მადლობა. ახლა კიდევ ერთი შეკითხვა. ჩვენი თქვათ ერთი სკოლიდან შეზღუდულები ვართ გუნდების რაოდენობაში?
არა ხართ შავით შეზღუდულები. შეიძლება რომ ავარჩიოთ ორი პროექტი ვთქვათ და ერთმა გუნდმა ერთზე იმუშაოს, მეორე მეორეზე. აი ას ვარიანტს ვამბობ. არა ხართ შეზღუდულები. ძალიან კარგი, ესე იგი შემდეგი კვირიდან უკვე საგნობრივი დაჯგუფებებით მოგვიწევთ ვებინარებში, ხო? როგორც მივხვდი და მადლობა. პირველადი ჩვენი დაჯგუფება იქნება, მაპატიეთ პარალელურად, აი თქვენ ხედავთ რომ მე იმას ჩავაგდებ რახან ითხოვეს. აი აგერ არის მასწავლებლის სახლში ჩვენი განაცხადი და იქვე მოძებნით სარეგისტრაციო ლინკს და თუ მანდა მაინც ცალკე გნებავთ სარეგისტრაციო ლინკი, რახან ამ ჯგუფში ვართ, მოდით ამასაც გავაკეთებ ერთ წამით. იგერ შევალა, კურსად აქ შევალ. ირაჩო ბატონო ეს და აი უშუალოდ სარეგისტრაციო ლინკიც. აგერ ჩავაგდე ერთის და მეორეც. ხო, და ესე იგი უბრუნდები და არა, შეზღუდვა არა გვაქვს რა. მე მესმის ცოტა ამბიციურად გამოიყურება, ზოგჯერ გვისვავდნენ ამ კითხვას, რომ აი 540 კაცი, 540 კაცი რომ მოგაგდეს რას იზამო. თუ 540 კაცი მე კი არ უნდა უქნა 540 კაცი თუ STEM პროექტს განახორციელებს თავის სკოლაში სექტემბერში და ოქტომბერში. დროც ხო შეზღუდულია, ვიღაცა შეუძლია აიღოს უფრო რთული და კომპლექსური, ხო? ვიღაცამ შეიძლება დაუმტვოს რაღაცა ერთ საკითხს. არჩევანი ბევრნაირი არის, ნახეთ. ჩვენი მიზანი ის კი არ არის, რომ ესენი შევაჯიბროთ ერთმანეთს. შეიძლება ადამიანს რაღაცა უმარტივესი სულიად რაღაცა მოდელირებით ან კოლევით კონდეს რაღაცა გაკეთებული, ხო? და ის გამორჩეული იყოს, კაცო, იგივე ბავშვების მომზადებით, ან თვითონ მოსწავლეები როგორ იმსჯელებენ გამოფენაზე ამ პროექტზე. ამიტომ აქ მთავარი მიზანი არის, რომ აი ეს გარკვეული ჩამორჩენა პირობითად რო ვთქვათ, ეს სიცარიელე ბავშვები პროექტებით უმუშაობენ ჩვენთან სკოლაში, მადლობა ღმერთს, მაგრამ STEM-ის მიმართულების პროექტები რო იყოს, ელექტროინჟინერია იქნება თუ არ იქნება ელექტროინჟინერია, უკვე კარგი იქნება რა. აი ამაზე არის ლაპარაკი. ესა ხო, რა ვიცი, აი გიპასუხეთ? დიახ, მადლობა. კი ბატონო. სხვა, ესე იგი უკაცრავად. არის. ხელს აწეულს ჯერ ვერ ხედავ. რამე სხვა შეკითხვები ხო არა გვაქვს კოლეგებო? შეგახსენებთ, რომ დღევანდელი შეხვედრა აი ესეთი არაფორმალური პირველი წინარე ეს არის, რა ქვია, შეხვედრა კითხვებზე, რომ პასუხი გავცემ ამ პროექტთან დაკავშირებით. ოფიციალურობით დაგვიწყება შემდეგ კვირიდან. უარა გვაქვს შეკითხები, შეგვიძლია რომ დავასრულოთ. მადლობა თქვენ, რომ მოიცალეთ და ველოდებით კი, ჩვენ უკვე ვაკეთებთ იმას, რა ქვია, დამუშავებას ბაზების და ვქნით Teams-ის ჯგუფებს და Teams-ის ჯგუფებიდან უკვე მალე ყველას მოუვა მიწვევა, რომ ჯგუფში ჩასმული არის, იცით თქვენ, რომ იქ როგორც კი ელექტრონულ პოსტას ჩავაგდებთ, მოსაწვევი ავტომატურად მოდის. თუმცა შეიძლება ერთი წუთი. აი იქ რო ის არის, მაგალითად მე-12 პუნქტი და მაგიზე და მე-11. რამოდენიმე რო იყოს მოსავტიჭკი, ანუ ერთის საშუალებას იძლევა, ანუ ერთ-ერთი ვარიანტია და მეტი საშუალება. რამოდენიმე რა რო იყოს? აი თქვა ორი რო თქვა მოვტიჭკო ორივე 12-ში. უკაცრავად, მოდი აბა ვნახოთ. რაღაცა თითქოს ესე შევეცდებით. ანუ ესე შეკითხო, რა ტიპის დახმარება გსურთ რომ გაგიწიოთ პროექტის დაგებისა და განხორციელების პროცესში? გასაგები არის. შეხედეთ მესმის, ეხლა აი ეს ხო? ხო, აქ არისო საშუალება ის. აქ გვინდოდა გამოგვეკეთა, რა ქვია, არჩევანის წინაშე რომ დააყენებ ადამიანს პრიორიტეტს რას აძლევს რა? ხო, ანუ ხო. არა, მესმის შანსი გამოვიყენე ხო, რა ვიცი, მაინც. ხო, არა, ნახეთ როგორ არის, ესე იგი, ჩვენ ყველა ამას ჩავატარებთ. აი მაგალითად სიტყვას თქვენ რომელ საგანს ასწავლით?
მე და ის ტექნოლოგიები რა. ხო, მაგალითად საინფორმაციო ტექნოლოგიები, ხო? მაგალითად თუ თქვენგან იქნება სურვილი რომ შეხვდეთ მასწავლებელთა რაღაც გარკვეულ საკითხებთან ერთად მასწავლებელთა ესე იგი ცენტრის საგნობრივ ექსპერტს ჩვენ შევეცდებით რომ შევეცდებით კი არა მოვაწყოთ საგნობრივ ექსპერტთან კონსულტაცია თუ თქვენ მოგინდებათ ლაბორატორიაში ჩვენთან მობრძანდებით ხო ანუ იქ რა ჩამონათვალიც არის ჩვენ ყველანაირი ტიპის მხარდაჭერით შევეცდებით ჩვენ რა ვიცი ვინც ვართ ამ გუნდში ჩართულები ყველა მონაწილე მასწავლებელს გვერდზე დაუდგეთ ანუ რომ მაგ შეზღუდვა არ იქნება ამ შემთხვევაში ჩვენთვის რატო შევზღუდეთ იცით არჩევანი იქ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი იყო ჩვენ ფიქრობდით რომ იყო ეგეთი იდეა რომ მოდი რა მასწავლებელმა თვითონ აარჩიოს პროექტები ხო და მოდი ჩვენ ესე ვთქვათ რომ მოდი არ მივცეთ არჩევანის საშუალება და აბა ვნახავთ თუ გამოუკვეთავთ რომ აი როდესაც არჩევანი არა გაქვს სად გამოიკვეთება რაოდენობრივი საჭარი და დახმარება. იმიტომ რომ მე დღესაც ესე მგონია რომ საქმე იმაში კი არ არის რომ მასე მარიცის მაგალითად ბავშვებთან რა პროექტი გააკეთოს რა. როდესაც გარკვეული სიახლე ინერგება სკოლაში ხო? გარკვეული შეთავაზებობის არსებობა ეს არის ძალიან კარგი დახმარების საშუალება. ავი დღეს მასწავლებლებს ვასწავლით სკაფოლდინგს ვეძახით მაგას პედაგოგიკაში ხო? ხარაჩოები რომ ადამიანს უთხრა ნახე აი შენ კი მოიფიქრე მაგრამ აბა ნახე აი ეს პროექტებიც არსებობს ხო აბა აი აქედან ამოირჩიე ასე რომ აი ეს შეთავაზების სურვილი 54-მა ჩვენმა კოლეგამ რო გამოხატა ჩვენ დავინახეთ რომ ესე იგი რაღაც ეს ჩვენი ვარაუდი სწორი იყო ასე რომ თქვენ შეზღუდული არ იქნებით უკვე როდესაც ჯგუფში თქვენ მოგიწევთ როგორც ვთქვი IT-ის ჯგუფში ხო თუ თქვენი გიტყვით რომ და იქიდან წამოვა რომ აი მე ამაშიც მინდა მივიღო მაგალითად ინდივიდუალურ კონსულტირებაში მინდა მივიღო მონაწილეობა 1 საათიან სამუშაო შეხვედრაშიც და შეიძლება პირისპირზეც მოვიდე. კი ბატონო. რაც უფრო მეტ კონსულტაციას ჩვენ გავცემთ, მით უფრო ჩვენ ვიქნებით დარწმუნებულები რომ პროექტი ნამდვილად განხორციელდება და ჩვენი ასე ვთქვათ ესეთი რას იძახიან მაგას პოლიტიკაში ბილი ძალა მოქმედებს კარგად რომ სკოლებში STEM სწავლებამ უფრო და უფრო ფეხი მოიკიდოს. აგეცით პასუხი. დიდი მადლობა და ერთ-ერთ წავირჩევ მაშინა დანარჩენი ნახოთ აი პირველად ვეცდები გამოვნახოთ. ხო, ნახეთ რა არის ჩარჩოებს ჩვენ არ დავაყენებთ. აი მაგალითად წარმოვიდგინოთ რომ სასწავლო წლის ბოლოს რომელიღაცა მასწავლებელმა აირჩია რომ უნდა სცენარის მოვლის რაღაც ავტომატიური სისტემა შექმნას პირობითად ვიცახი, ხო? და უცბად აღმოჩნდა რომ სექტემბერი რომ მოვიდა ბავშვებმა უთხრეს რომ კარგით არ გვინდა რა მას რა მოდით აგერ აი ენდემური მცენარე იზრდება არ ვიცი ბორჯომის ხეობაში და იქ ექსპედიცია ჩავატაროთ და იქ კვლევა ჩავატაროთ გარეთ გასვლით ხო? თუ შეცვლის პროექტს აქაც ანუ ჩვენ არ გვექნება მკაფიო საზღვრები. ეს არის შეჯიბრება კონკურსი, სადაც არის პირობები, სადაც ხდება გამოხშირვა. კიდევ ერთხელ ხას უსვავ რომ რაც უფრო მეტი პროექტი განხორციელდება და ჩვენ ვიდეო რეფლექსიით იქნება თუ მე ამ ბავშვებთან გამოფენებზე პროექტების პირისპირ დავინახავთ, როგორ საუბრობენ, როგორ გააკეთეს, როგორ იმსჯელეს, რაში უფრო მეტად გაიწაფნენ და რა უფრო კარგად გაიასწრეს, ხო? აი იქ იქნება ჩვენი გამარჯვება. ასე რომ გელოდებით. უკვე საგნობრივ ჯგუფში. მადლობა, ახლა გადმოგზავნე. კი ბატონო. აბა სხვა შეკითხვები კოლეგებო? მე გითხავ თუ შეიძლება სამწუხაროდ ისე დროს არის ხოლმე რომ ხშირად ვერ ვესწრები და გამომრჩა ის მომენტი ყველა ვავსებს რეგისტრაციო ფორმას. შეხედეთ თქვენ რომ იმ პროექტში მიიღოთ მონაწილეობა, ყველა რას ნიშნავს? ანუ ის ადამიანი მიიღებს მონაწილეობას ვინც რეგისტრაციას გაივლის. ისე ჩვენ ხო არ ვიცით ვინ არის და როგორ არის. თუ თქვენ გულისხმობთ ამ ჯგუფთან მიმართებაში, ამ ჯგუფში უამრავი ადამიანი არის, რომელიც ზოგიერთები მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ესწრებიან და საერთოდ ამ პროექტებზე არ მუშაობენ. ამიტომ რეგისტრაცია სავალდებულო არის. კი ბატონო, გასაგებია, მადლობა. კი ბატონო. შეკითხვები? თუ შეკითხვები არ აქვს, გავდივართ შეხვედრიდან, თუ შეკითხვები გაქვს. ბატონო კახა. დიახ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დიახ, გამარჯობა.
წინა შეხვედრაზე მე გთხოვეთ რომ პირისპირ ბავშვების მოყვანა მინდოდა თქვენს ლაბორატორიაში და თქვენ მითხარით რომ 26-ის მერე მეცლებაო, მაგრამ რიცხვი დავაზუსტოთო და თუ შეიძლება რომ რომელი სკოლა ბრძანდებით? წალკის მუნიციპალიტეტი, სოფელი ახალშენი. წალკის მუნიციპალიტეტი. ისა თქვენი ტელეფონი მითხარით? და აი რომ მურჩებით ამ შეხვედრას დაგირეკავთ. 551 ხო. 09 56 96 მარინე ვარ კაჭკაჭაშვილი. კაჭკაჭაშვილი მარინე. დიახ. აი შეხვედრას რომ მოვშები გადმოგირეკავთ და შევთანხმდით. კარგით. მადლობა. კი ბატონო. ვაშეკითხები კოლეგებო? უკაცრავად რეგისტრაცია რომ მასწავლებელთა სახლიდან იყო გამოცხადებული, აი ამ რეგისტრაციაზეა საუბარი, ხო? იმიტომ აქ ბმულს ვერ ვხედავ. უკაცრავად შეხედეთ, აი ხა ჩვენ ჯგუფში სადაც არის, აი აქ ჯგუფში, აი ნახეთ, აი ჩატი. აი აგერ არის. ხედავთ ხო ეკრანზე? აი ეს არის მასწავლებელთა სახლის გვერდზე რო გადიხართ, აი ხა თქვენ ეკრანზე უნდა გაიხსნას წესით, აი. და აი აქ ტექსტ თუ წაიკითხავთ, აი აქ არის რეგისტრაცია. დააწყაპუნებთ ამას და შეხვალთ რეგისტრაციაში, ეს ერთი გზა არის. და მეორე გზა არის უშუალოდ აგერ ქვემოთ რეგისტრაცია დავდე, ხედავთ? აი ამას თუ დააწერთ, აქედან შეხვალთ რეგისტრაციაზე. ერთად შემოვედი და ისე ჩატი არ ჩანს. თქვენთან ჩატი არ ჩანს? კარგი, რა მაინტერესებს და ეს გვერდი ჩანს? ხო. ეს გვერდი ჩანს? აი ესე ჩანს? აი ნახეთ, აქაც არის ეს ბმულები, აქაც და აქაც. ანუ ეს ის რეგისტრაცია, რაც მასწავლებელთა სახლმა გამოაცხადა 15-ის ჩათვლით რომ არის რეგისტრაცია. დიახ, ეს ის რეგისტრაციაა. კი ბატონო, ეგ გავლილი მაქვს. ბატონო, აი ერთის და მეორეც. მადლობა. კარგით. ვაშეკითხო? ეს ბატონო კახა, რეგისტრაცია გავიარეთ და რაიმე წინააღმდეგობა არ შეგხვდება. არა. გადამოწმება თუ შესაძლებელია, ვართ თუ არა. მომწერეთ ჩატში, აი აქ ჩატში. რომ დამთავრდება შეხვედრა, ან თუ გინდა ეხავე დაწერეთ, რომ თუ შეიძლება გადაამოწმეთ ვარ სიაში თუ არა და მე გადავამოწმებ და შეხვედრის დამთავრების შემდეგ აქვე მოგიპასუხებთ Teams-ით. დიახ, უღრმესი მადლობა. კი ბატონო. ვაშეკითხები რამე ხო არ მოგოფიქრდა? დავასრულოთ ვაში შეხვედრა. დიდი მადლობა, რომ დაგვითვენთ დრო და ეს ვიდეო ჩაიწერა. თუ რამე არის, აქაც მოიწერეთ და მე გაგცემთ აუცილებლად პასუხს. ხვალ ღამის 12 საათამდე სარეგისტრაციო ბმული ისევ იმუშავებს. კი ბატონო, ნახვამდის. კარგად წანდებოდეთ. დავიწყოთ მაშინ გასვლა, მათ ჩაწერასაც გავთიშავ. უღრმესი მადლობა. ნახვამდის. მადლობა ბატონო, ხალხი გადმოგაგზავნით ისთან. კი ბატონო, მადლობ თქვენ.